მოტივი პროექტი წარმოა. გამარჯობა ძვირფას ტელემაყურებლებო, ეს არის გადაცემა TV ციგნი. ჩვენი შემდეგი სტუმარია ამირან ჯანჭავა. ამირან, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. და მოდი გადავიდეთ თავიდან იმ შეკითხვით, თუ რამ განაპირობა ის ყველაფერი, რომ შენ დაიწყე წერა. გამარჯობა, მივესალმები მოტივზე თქვენი გადაცემის მაყურებელს და მადლობა შენინო. ყოველთვის, როდესაც ნებისმიერ მედია საშუალების სახით მეძლევა აუდიტორიის ან ურთიერთობის საშუალება, ეს ცალსახად პატივია და მეორე მხრივ პასუხისგებლობა იმ თვალსაზრისით, რომ ნებისმიერ ჩემი სუბიექტური აზრი, რომელსაც საჯაროდ იქნება გაჟღერებული, შეიძლება ვიღაცისთვის რაღაც ზონაზე ზეგავლენის მატარებელი ციკლს. ამიტომ ყოველთვის ცდილობ ფაქიზი ვიყო საჯარო გამოცდებთან. რაც შეეხება კითხვას, რამ განაპირობა, ერთხელ შეხვედრაზე ვიხუმრე კიდეც, სადაც ახალგაზრდული კონტექსტის შეხვედრა იყო, რომ 18-წლიანმა კრივმა, ანუ ამ სტაჟმა განაპირობა, მიღებულმა დარტყმება ის ნეირობიოლოგიური დონეზე ცვლილებები, რამაც წერისკენ მივიწყდა და ორი კვირის თავზე ერთ-ერთი ახალგაზრდა ამოვიცანი ის ახეთ, რომ ჩემთან დარბაზში კრივზე მოვიდა, მან პირდაპირ მიიღო, რომ წერისთვის საჭიროა რაღაც ტრავმების მიღება. ალბათ განაპირობა რა, საერთო ყველა წერილის შემთხვევაში ჩემი სუბიექტური აზრით რაღაც პროტესტმა, შინაგანმა პროტესტმა, რაღაც გარკვეულმა მწუხარებამ, კივილმა და ასე შემდეგ, რომ ძალიან შაბლონურად იყო. კი ბატონო, მე ძალიან მაინტერესებს, ყველასთვის ცნობილია თვითონ მე-13-ის პოეტები, ბოკა. კი. აი, რა იყო მთავარი იდეა და რა არის? ამიტომ რომ ძალიან საინტერესო და ხალხისთვის მნიშვნელოვან საკითხებს ემსახურება თვითონ ეს გაერთიანება, ამიტომ რომ არაერთი ჩართულობა და პროექტი, ასე რომ ვთქვათ, წავიკითხე, ვნახე და ასე რომ ვთქვათ, აქტიურად ხარ ამ ყველაფერში ჩართული და აი, მთავარი იდეა იყო ეს ყველაფერი უბრალოდ პოეზია, ლიტერატურა, ეს გადაცემა თუ თავიდანვე მოიცავდა იმ ყველაფერს, რომ ჩვენ ვართ ხალხი, ჩვენ ვართ ხელოვნება და ჩვენც ვარსებობთ ამ საქართველოში, ამ ქვეყანაში, ამ შემთხვევაში. კი, გეთანხმები. ეს ყველაფერი დაიწყო ბაჩო ზაქაიძის ინიციატივით, ჩვენ როდესაც შევიკრიბეთ 4, ასე რომ ვთქვათ, ერთ ტალღაზე მომართული ახალგაზრდა, თუმცა რადიკალურად განსხვავებული ცხოვრების წესითა და ხედვებით, ნუ არგულის მდგრეულ პრინციპებს და ფასეულობებს. ბაჩომ გადაწყვიტა, რომ ჩვენ ქალაქში აი ამ პოეზიის მიმართულებით რაღაც დონეზე აგვეღო საკუთარ თავზე ინიციატივა, პასუხისგებლობა და ახალგაზრდებთან მივსულიყავით არა მხოლოდ ჩვენი რაღაც სუბიექტური ხედვებით და პოეზიით, არამედ იმ ღირსეული ბუმბერაზიატორებით, რომელიც ქართულ საზოგადოებას საკმაოდ მრავალ თავს. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ რაღაც ერთგვარი ხიდის ფუნქცია შეგვეთავსებინა ახალგაზრდობასა და პოეზიის სიყვარულს შორის და ამან განაპირობა ამ გაერთიანებისთვის დაგვერქვა თვისთვის თვითონ ბოგა, რაც სულხან-საბას ლექსიკონის მიხედვით ერთი მხრივ არის მცირე ხიდი და მეორე მხრივ ეს არის ჩვენი სახელების აბრევიატურა და ესეც ნაცნობური სიმბოლურია. ხოლო რაც შეეხება თვეს, მე-13-ე ალბათ იმიტომ, რომ საწყის ეტაპზე რთულია ასე საჯაროდ ხმამაღალი განაცხადი გააკეთო, რო ხარ ავტორი, რო ხარ მწერალი და ამიტომ უფრო მოგზალებული კუთხე შევქმნით თვე, სადაც არავინ არ არსებობს. კი ბატონო, ძალიან საინტერესო მიდგომაა ამ ყველაფრის და ასე რომ ვთქვათ, სწორიც. და აი ზუსტად თქვენ შემთხვევაში მომწონს ის, რომ აი ზუსტად რეალურად აფასებთ და რეალურად უდგებით იმ ყველაფერს, რაც აი ასე რომ ვთქვათ, პრობლემურია და ხშირია საზოგადოებაში. თუ იგეგმება რამე საერთო საღამო მე-13-ეთვის პოეტების, ასე რომ ვთქვათ, შესრულებით იდეაში თუ გაქვთ ამ ეტაპზე. როგორი რაღაცა ლინო, იცი, მოდი თავს მიცემულებას და ხმამაღალ განცხადებას გავაკეთე, ბევრს არ მოეწონება ჩემი სუბიექტური დამოკიდებულება, თუმცა ნებისმიერ საკუთარ განცხადებას თუ პოზიციას არასდროს გავუბიო და პასუხისგებლობას თავიდან მომდენ სასახად ვგებულობ. პოეზიის საღამოებმა უფრო ტენდენციური სახე და ხასიათი მიიღო, უფრო გახდა მოდერნისტული მიმართულება, რომ ახალგაზრდები, როდესაც გებულობენ პოეზიის საღამოს, მათ იციან და გაუგონეთ, რომ ეს კარგი რაღაცაა, თუმცა გემოვნებიანი მკითხველის დეფიციტი ყველაზე აქტუალურია დღევანდელ რეალობაში. შესაბამისად, ძალიან ბევრმა უნივერსიტეტმა, ძალიან ბევრმა ფიზიკურმა გაერთიანებებმა რატომღაც გადაწყვიტეს, რომ
ხშირად ჩაატარა მსგავსი საღამოები, აქცენტი კეთდება რიცხოვნობაზე ავტორების მხრივ, აი ყოფილა როდესაც ერთ საღამოზე 14 პოეტია ან 10 პოეტია, ხო, უკვე ღონისძიების სახეს იღებს. თან რა არის, იცით, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ქართულ რეალობას, ახალგაზრდა თაობას, ანუ ჩემს სამეგობრო წესს გულისხმობ, ნამდვილად ძლიერი, ანუ ლიტერატურული ღირებულების მქონე პროდუქტის შემქმნელი ავტორები ხოს, ცოტა არ იყოს და ერთ საღამოზე 10 ავტორი ჩემეძით ზედმეტიცა. ან 10-ს არ ექნება ერთი კუთხე და ერთი სტრუქტურა ამ თემის და უკვე რაღაც ხრეობაში გადადის ირეალურად თითქოს რაღაც და პირადად ჩემთვის როგორც კითხველი და იმ შემთხვევაში მსმენელი შეიძლება იყოს უსიამოვნო, იმიტომ რომ მე ვიცი, აი დაუშვათ ამ სამი ადამიანის მიდგომა და სტრუქტურა და ის მეოთხე უცებ გამოდის და სულ სხვა ხედვას მაჩვენებს. ამ შემთხვევაში ჩემი აზრით ცოტა არ იყოს იყოფა უკვე. თან რა არის, იცით, ერთი ამ ყოველთვის ვამბობ, შეიძლება ესეც არის პოზიცია. პოეზია უნდა იკითხებოდეს და არა მხოლოდ ისმინებოდეს რამდენადაც. მოსმენის დროს, როდესაც ავტორი კითხულობს, იქ ბევრი გარე ფაქტორია, რომელიც მკითხველზე ან მსმენელზე ზეგავლენას ახდენს. თუნდაც ხმის ტემბრი, ვიზუალური მხარე, არის ავტორები, რომელთაც დეკლამაციის კარგი უნარი არ გააჩნიათ, თუმცა მათი პოეზია გაცილებით ღირებულია ვიდრე იმ ავტორებისა, რომლებიც თავს იტყუებენ აი ამ დეკლამაციის ნიჭით, ხმის ტონალობით. უბრალოდ ჩვენ ვერიდებით უკვე ასეთ საღამოებს, პერიოდულად კი რაღაცებს ვცდილობთ, თქო, უფრო მიკრომასშტაბებით და უფრო ესე მცირე საზოგადოებაში, სადაც გვირჩევნია 10-15 ადამიანი მოვიდეს და იყოს ნამდვილი და რეალური ვიდეო. კი, რა თქმა უნდა. აი რა აზრის ხარ კრიტიკაზე? იმიტომ რომ აი ზუსტად რამდენიმე დღის წინ მქონია შემთხვევა, უბრალოდ ასეთი შემთხვევა, რომ ნუ არ ვიძახი იმას, რომ მე ვარ მწერვალებს ვიპყრობ არაფერი, მაგრამ ნუ რაღაც რაღაცეები ვიცი და თუნდაც ბოგას ერთ-ერთი წევრი ოთო გურგენიშვილი ზუსტად მახსოვს, მე რო ვიწყებდი ზუსტად ამ წერას, თვითონ ამ სტრუქტურას მიხსნიდა, რომ ეს იმ მომენტში იმან ჩემზე მეტი იცოდა და ეს პირიქით მე ძალიან მიხაროდა, რომ ადამიანი ჩემზე ზრუნავს და ჩემი პოეზიის რეალიზებაში და ასე რომ ვთქვათ, კარგად თავის მოგმაში მეხმარება. დაახლოებით რამდენიმე დღის წინ ზუსტად ანალოგიური სიტუაცია აღმოჩნდა ჩემ შემთხვევაში. და რაღაც პატარა მეგობრული რჩევა მივეცი ადამიანს და ძალიან გამინაცხენდა და მეჩხუბა. აი მე ეს ჩემი საქმე ვიცი 5 ანზე და შენ მაგას ნუ მეუბნები დაუშვოთ. აი როდესაც ადამიანი იძახის რომ ჯანსაღ კრიტიკის მომხრევა და როდესაც თუნდაც ლექსი ჩანახატი არ აქვს მნიშვნელობა, საჯაროდ იდება, აზრი უკვე იყოს, შეიძლება ვიღაცას მოეწონოს, შეიძლება ვიღაცას არ მოეწონოს, ხო? ძალიან ლოგიკური მიდგომა და შეხედულება ეს ყველაფერს, ამ ყველაფერს და ნუ ეს ჩემი პოზიცია რომ დავაფიქსირე, ძალიან გამინაცხენდა, არა და მე იმისთვის საწყენად არაფერი არ მიდგომს რეალურად. აი შენ როგორ ხარ ამ შემთხვევაში კრიტიკის მიმართ განწყობილი? ჩემი აზრით უნდა იყოს კრიტიკოს და ჯგუფი, ვისაც ესმის ეს პოეზია და არ უნდა იყოს სულ ის რომ აი ეს კარგია. კი, გეთანხმები, მე არამხოლოდ პოეზიაში ხედავ ამ პრობლემის აქტუალურობას, ზოგად ყოველდღიურობაში, რამდენადაც მე კიდევ ერთხელ ვაფიქსირე პოზიციას, რომ ქართული რეალობის ყველაზე აქტუალური პრობლემა არის თვითშეგნების ძალიან დაბალი დონე და სამოქალაქო ცნობიერება, რაც გულისხმობს და გამოიხატება შემდეგში. ეს არის არასუფასონების კომპლექსით განპირობებული სიცარიელის განცდა, როდესაც ადამიანი მაქსიმალურად რაღაც საკუთარ კედლებში იკეტება და სხვის აზრი მისთვის ყოველთვის აღძოზით შეურაცხმყოფელია. თუმცა მე ვფიქრობ, რომ განგებას ადამიანის სიმართლისთვის არ შეუქმნია და სოციალურ დონეზე თავარი მოთხოვნილება, აი ამ მასლოუს აკადემიური მოთხოვნილებათა თეორია შექმნილი იქ არის სოციალური მოთხოვნება, ანუ ჩვენ ერთმანეთი გვჭირდება არამხოლოდ ფიზიოლოგიურ დონეზე, მორალურ დონეზე, აზრობრივად და ფიქრობ, ყველა შეხება საკითხს მე მომხრევა, რომ არსებობდეს რაღაც ერთგვარი სარედაქციო საბჭო, ანუ სახლი პირობითია. რაიმე მოვუგონოთ, რომელიც ყველა ადამიანს, ყველა წერალს თუ ავტორს, ვისაც სურვილი აქვს, რაღაც დონეზე შეზღუდავს იმ კუთხით, რომ არ მიცემს საკუთარი ბჭყალებში პროდუქტის საჯაროდ გამოტანის საშუალებას. იმიტომ რომ იმდასაც თქვი, როდესაც ჩვენ ხარ პირობითად პირველად მიდიხარ საფეხბურთო ან საკალათბურთო მატჩზე,
და ის შენი გუნდი, რომელსაც შემდგომში უნდა უქომაგოდა შენ რეკომენდაცია გაგიწ ესენ გუნდზე, ასე რომ ვთქვათ, კოლოსალური ანგარიშით მარც ხდება, შენ პირველადი განწყობა აი ამ გუნდის მიმართ არა ნეგატიური გექნებოდა, დიდი ალბათობით, პროცენტული ალბათობით მეორეჯერ აღარ მოხდა. იგივე ხდება პოეზიის მსმენელის და მკითხველის შემთხვევაშიც. დამწყები ავტორი მიდის მკითხველი ბოდიში ისეთი ავტორის საღამოზე, სადაც მას საერთოდ უხარცხდება განცდა პოეზიის, ლიტერატურის და ის მერე აღარ წაიკითხავს ციკლს საერთოდ. მე მეც მაგის მომხრე ვარ, რომ რაღაც ჯგუფი ამ შემთხვევაში უნდა შეიქმნას და ზუსტად აი მართლა ძალიან ნიჭიერი. წინა გადაცემაშიც გიორგი მყავდა ხარაიშვილის სტუმრა და აი ზუსტად იმ გადაცემაშიც თქვი, რომ ძალიან ნიჭიერი თაობა მოდის, პერსპექტივა მართლა აქვს და აი ზუსტად ეს რაღაც კატეგორია იმ ნიჭიერებას ჩრდილავს. რისიც ჩემი აზრით ერთ-ერთი დიდი პრობლემური საკითხია ეს ინტერნეტი, ეს რაღაც აი მაგ და Facebook-ი ამ შემთხვევაში. აი როგორ რეაგირებ აი თვითონ ამ Facebook-დან და ინტერნეტში? ისე რაღაცაა, ნო. ესეც საბოლოოდ რო თქვა და ტრაფარეთულად, ყველაფერს აქვს თავისი ნეგატიური პოზიტიური ფაქტორები. Facebook-მა პირადად ჩემ შემთხვევაში ნან დადებითადი იმუშავა, თუნდაც იმ თვალსაზრისით რომ რასაც წერ პირობითად ამის მკითხველამდე მიტანის ყველაზე ერთ-ერთი კარგი საშუალება Facebook-ი, თუმცაღა არასდროს არ უნდა ჩავდეს ადამიანი ხიფში იმ გაზიარებებით, იმ ლაიქებით. აი ყოფილა შემთხვევები და იმასაც ვთქვი, რომ არის ადამიანი, რომელმაც პირობითად სკოლის პერიოდში არსებობდა სხვა თაზრები სიგნალი, სადაც 4 ან 5 რთული თანწყობილი წინადადება დაწერა, ეს გამოაქვეყნა თავის პირად კედელზე, მოუწონა მამიდა, მოუწონა ბიცოლამ, ბიძაშვილმა, 8 კლასელმა, გადაზიარდა 10 ჯერ და ამას უკვე ხიბლში შესვლის პროცესი დაემართა, აღიქვა, რომ რა საინტერესო წერ და უკვე აქედან იწყება ცრუ ილუზია, რომელიც მომაკვდინებელია ძალიან ინდივიდუალურ დონეზე. ალბათ მე ვფიქრობ, რომ კი ბატონო, გავარცხოთ ჩვენი სუბიექტური ნაწერები Facebook-ზე, მაგრამ Facebook-ი არ უნდა გახდეს საზომიერთეული, რამდენად კარგად წერს ავტორი ან კარგად ვერ წერს. ანუ ლაიქებმა არ უნდა განაპირობოს და არ უნდა მიიღოს კრიტერიუმის ხასიათი. კი ბატონო, გეთანხმები, მეც სრულიად. აი მოდი ისევ დაუბრუნდეთ ამირან ჯანჩხავლას ერთ დღეს. აი როგორია შენი ერთი დღე? აი თუნდაც იმ ყველაფრის აი გარემოება როგორია? იმ მომენტში ლექსის წერის, აი რას განიცდი, აი კი ბატონო, სხვადასხვა ემოცია შეიძლება იყოს და სხვადასხვა ემოციის მოძღვრება, მაგრამ აი მე მაგალითად უნდა ვიჯდე ჩემთვის წყნარად და აი მაგ შემთხვევაში შემიძლია ეს ლექსის წერა, ანუ სიწყნარე მეყვარს, აი შენ შემთხვევაში როგორ არის ეს? აა აქ ყოველთვის აი ხა ვინც ცუდად არ გამომინდეს, დილეტანტია პირობითად პოეზიას ამ მიმართებაში, რიგით კითხოს გულის ხო, ყოველთვის აქვს განცდა, რომ ყოველთვის მე სკოლაში ძალიან ცუდად მოხდა ჩემი აზრობრივი ფორმირება ამ კუთხით, რომ აი მუზა ეს რაღაც რეალური აბსტრაქტული რაღაც და ყოველთვის ქვიძის იმ საინტერესო მიმართებას ვაჟღერებ, რომ თუ გიცდია მდინარეში ჩანგლითევზე შეჭერა, სულ უბრალო რამე არის ზიხა რუცხი გჯერა. ასე არის ჩვენი საქმე, ანუ ლექსის წერა კალმით ხელში მაგიდასთან, ზიხა რუცხი გჯერა. ანუ დამატებით მოტივატორას შეიძლება ვიყენებ კოფეინს. ახლა იმდენად მოყვარს, რომ აი ავის ფონზე უბრალოდ ვიწე ფიქრს. ჩემი აზრით Facebook-ის პოსტებში ხშირია კოფეინი. კი, ახლა ძალიან მოყვარს, დამოკიდებული ვარ. და ალბათ ვიწებ უბრალოდ ფიქს, მე ვფიქრობ, რომ ლექსაც ჭირდება მუშაობა, ლექსაც ჭირდება ფიქრი. ჩემ აზრით ჯერ უნდა შეთანხმდე რა გაწუხებს, ანუ ძირითადი შინაარსობრივი მხარე რა კუთხით გინდა გაავრცელო, აგო სტრუქტურულად, სტილისტურად და მე ვიწებ ამაზე მუშაობას და ყველაზე მაგარი ჩემ აზრით არის დაკვირება. ანუ გარე სამყაროში, ბუნებაში მიმდინარე პროცესების დაკვირება იდეალური ნედლეულია, რაც გაძლევს საშუალებას უკვე მერე შენებურად გადმოიტანო ეს ხედვები. კი ბატონო, ძალიან კარგი მიდგომა გაქვს შენ და შენ სანაწერებსაც ეთყობა არაერთხელ მიდგომ შენთვის, რომ შენ დიდი გულშემატკივარი ვარ და შენი პოეზიის და შეგახსენებ ზეფოს ტელემაყურებლებო, ეს არის გადაცემა ტევე წიგნი, ჩვენი სტუმარი ამირან ჯანჭყავა და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. მოტივი პროექტი წარმოა. გიბრუნდით რეკლამის შემდეგ ჩვენი სტუმარი ამირან ჯანჭყავა და მოდი ამირან, ძალიან დიდი სურვილი მექნება, რომ აი ასე რომ ვთქვა პოეზიით შემოგდეთ და წაგვიკითხეთ შენი ერთ-ერთი ლექსი. სარკესთან საპარსი, კაფიტუოდე კოლონი,
ცდილობენ მოგარგონ ქალაქის სახალ თამასას. ფიქრებზე უფრო საშიშია დადეკალონი. შენ პოეზია არ გეგონოს რაღაც თამაში. შენი სხეულით იკვებება, ხშირად გაციებს. არ დაგაძინებს, არ დაგითმობს მაინც ამ ღამეს და დღემდე შენში დაგროვებულ ინფორმაციას, ხის თეთრ თოკებზე გამოფენს და გამოამჟღავნებს. ხერხემალში ყავს ჩატნეული სული ნემსივით. დგანან ოთახში თხელი მხრებით შიშის ლურსნები. თითქოს ფიქრებმა გადაისხეს ტანზე ბენზინი და საფეთქლებზე ხტუნაობენ ცხელი ქუსლებით. ალბათ ამიტომ ესპანელი, ფრანგი, განელიც სიკვდილს ანდობენ მახვილ დაშნებს, ტყვიებს, ხანხარებს. მე კი მინახავს მოწამული კაცი გრანელით მთვარეს გუბეში რომ აღჭობს და მერე ხარხარებს. ამიტომ ვამბობ, საშიშია დადე კალამი. ძალიან ცოტა მოუძებნა სწორი ხერხი მას, სარკეში ისე იყურება ოდეკოლონი, თითქოს დგომისგან იტკიებდეს ისიც ხერხემალს. ძალიან კარგი იყო ნამდვილად. მადლობა. და რამდენი ხნისათ შეიძლება ეს? ეს ერთი თვე დაახლოებით. ანუ ახალი სტაციას მიეკუთვნება. კი, როგორი რაღაც იყო, იცი, სარკესთან ვიდექი და იქით ვიდო ავჩემი ძველი ოდეკოლონი და ხო, საუბრეთ გარემოება. კი, ოდეკოლონის ეს თუ ხარ დაკურებული რაღაც მილი რომლითაც ხდება გამო თანა გარდა ოდეკოლონის, ისე მოხრილი იყო რაღაც მის ხერხემა და აგურდი და რაღაც სარკესთან ისე იყურებოდა სარკეში ოდეკოლონი რაღაც მეგონა წელით კიოდა რაღაც და სხვათა შორის აი წაღან კრიტიკა რო ახსენეთ, აი ამ ლეგზე თუნდაც ჩემი მეგობარი ლეკაჭიელიძე ძალიან პირდაპირ მითხა ყოველთვის არ ვიდებოდა ეს მომწონს მე მეგობრებში, რომ ეს ბევრი რაღაცა იყო რაც ჩავასწორე მათი რჩევებიდან გამომდინარე და მადლობა ყოველთვის ჩემს მეგობრებს, რომ ისინი ცდილობენ რასაც ერთი რო ვჟუტურობ ის ცოტა ისე კარგად შელამაზებული წავაკითხო სხვას, ჯერ ვაკითხებ მათ, ისინი მისწორებენ და მე ამ კორექტირების შემდეგ უკვე ანუ რედაქტირება ხდება. კი ლექსების ჩანაწერი და საჭიროცა ამ გონი აი უცებ რაღაც თავს შეიძლება ისეთ რაღაცამაც გაკრა რომ ის არაა განუსატარი, მაგრამ აი უკვე მუშაობა რომ მიდის და უკვე ამ ყველაფრის რედაქტირება გააზრება ბევრად მომგებიანიცაა და ბევრად კარგიცაა და ერთხელ მკითხველისთვის ბევრად საინტერესოც. კი, გეთანხმები. მოდი ისევ დაუბრუნდეთ აი თანამედროვე პოეზიას. აი ძალიან პრობლემური საკითხია საზოგადოებისთვის ეს თანამედროვე პოეზია, იმიტომ რომ უკვე აი წეღან როგორც თქვით, ისეთებმა ასე რომ თქვა დაიმკვიდრეს თავი, ძალიან ცუდად შეიძლება გამომდიოდეს რომ თლიანობაში შეხედულება უჩნდება საზოგადოებას ისეთი რომ არ არსებობს. არადა ძალიან ნიჭიერი თაობა მოდის და პერსპექტივა ძალიან დიდი აქვს და ძალიან კარგად წერე. აი მაინც შენი აზრით რა არის აი ზუსტად ის პრობლემური საკითხი და აი რას სჭირდება გამოსწორება და რა კუთხითა საჭირო რომ მიუდგეთ ამ ყველაფერს? მე ვფიქრობ რომ თუნდაც ერთ-ერთი კონკრეტული ორგანიზმი, როგორც ასეთი მწერლობის განვითარების, რომელიც არსებობს მწერალთა კავშირი, ის უფრო აქტიურად უნდა აღწენდეს აი ამ ახალგაზრდების, კარგი ავტორების, ღირებული პროდუქტის შემქმნელი ავტორების აფიშირებას, პროპაგანდას. უნდა იყოს რაღაც სპეციალური სამსახური, რომელიც ორიენტირებული იქნება ამ ახალგაზრდა ავტორების შემოქმედების მკითხველამდე, მიტანაზე. უნდა იყოს პერიოდული ძლიერი გამოცემები, რომელსაც წაიკითხავენ ახალგაზრდები. რატომღაც დღეს ყოველს კარგად მოგვცნება, რომ მასმედია ძალიან გადამწყვეტ და მნიშვნელოვან როლს თამაშობს საზოგადოების ფსიქიკის და ცნობიერების ჩამოყალიბების პროცესებზე. აი წამყვან სატელევიზიო ეთერებში უნდა იყოს აი ამ ავტორების შეხვანა, გაცნობა. აი ასე რაღაც კაბინეტურ მდგომარეობაში იქ დახურული შეხვედრები ხდება. არა და მე მართლა მიხარია. მე მიხარია რომ ისეთი ავტორების გვერდზე ხშირად აი ფოტოებს ვიღებ მათ, რა აი მე თუ არაფერი იმათ გამოხო, მაინც შეიძლება ვიღაცას კითხვა გაუჩეს, აი ეს ამათ გვერდზე როდგას ვინარი, ხო? ძალიან ბევრი ნიჭიერი, ძლიერი ახალგაზრდა ავტორი ყოს. კი ბატონო, მეც მაგის მაგაზრზე ვარ მეც და მოდის, თან მოდის და მოდის. ისე არ არის რომ სიტყვა თან ყველაზე მეტად מחარებს ის რომ აი არ ჩერდებიან, აგრძელებენ და აგრძელებენ ამ ყველაფრის კეთებას და აი მაინც ჩემი აზრით საჭიროა საერთო იდეა და საერთო პროექტი. ჩემი აზრით, იმიტომ რომ უკვე აქამდეც უნდა გაკეთებულიყო. რაღაც საერთო შერწყმა უნდა გაკეთდეს. ოღონდ ეს არ უნდა იყოს უბრალოდ პოეზიის საღამო. რაღაც ახალი იდეა უნდა წამოვიდეს, რაღაც აი სხვადასხვა ავტორის ერთად შერწყმა. ჩემი აზრით საინტერესო უნდა იყოს სხვადასხვა კუთხის მიდგომა რაღაც ერთ თემასთან დაკავშირებით. კი და გარდა ამისა მე ვფიქრობ რომ აი ეს უფროსი თაობის ძლიერი ავტორები რომლებიც ასე სასიამოვნო ბევრი ყავს,
აქტიური და ეფექტური კომუნიკაცია უნდა იყოს მათთან. მათგან ჩვენ უნდა ვღებულობდეთ გარკვეულ მიმართულებებს, მითითებებს, რჩევებს. მათგან უნდა ვღებულობდეთ იმ ავტორების რეკომენდაციას, რომელთა კითხვაც ჩვენს პირად გონებრივ თუ სტილისტურ ზდაზე იქნება შემდგომში უკვე ასახული. თუმცა ეს კომუნიკაცია არ აქვს ჩვენ. და ეს არის ამიტომ რაღაც ერთიანი სივრცე უნდა იყოს, სადაც ყველა ერთად ეფექტურ რეჟიმში იმუშავებს ამ შემთხვევაში პირდაპირ მნიშვნელობით და არა წელიწადში ერთხელ, ან წელიწადში მაქსიმუმ ორჯერ ჩატარებული, ასე რომ ვთქვათ, ნაწილობრივ მიკერძოებული რაღაც კონკურსები, რომლის მიზანია უბრალოდ ფორმალურად წარმოაჩინო რაღაც კეთდება. აი ენთუზიაზმი არ არის ამ ქვეყანაში, აი ამ რა თქმა ბოდიში შეხვდება ყოველს მიმართულებით, არა მომ ძალიან ბევრი ადამიანია, ვინც ყოველგვარ რაღაც მატერიალურ ანგარებს გარეშე მაგარ კონკურსებს ატარებს, მაგრამ მე ალბათ მიხვდება ასე ვთქვათ მსმენელი, ვიზეც ვარ ორიენტირებული და ვისი მუშაობის ეფექტურობაში ჩემოთ ეჭვი. და ის შენი აზრით არა, შენი შეხედულება, ის შენი საყვარელი ავტორი ვინ არის თანამედროვე პოეზიაში, იმიტომ რომ მსგავს თემაზეც არაერთი პოსტი მინახავს შენ Facebook ხარჯზე. კი, აი თუნდაც დავიწყებ რევაზ გეთიაშვილი, რეზო გეთიაშვილი, გურამ ჯახუტაშვილი, როინა გუსელიძე, გადმოყვევი აქეთ ოთარ ფალიანი, ბაჩო ზაქაიძე, ლაშა ბიბიჩაძე, გურამ ლაცაბიძე, ძალიან ბევრია, გიორგი ბალახაშვილი. აი იმდენად კარგი ავტორებია, რომ ზაზასუყაშვილი მე შეიძლება ვიღაც გამოჩეს და ამიტომ ვარიდებ ხოლმე, ძალიან ბევრი ავტორია და ძალიან მიხარია, რომ აი ნათია ჭინჭარაული ძალიან მომწონს და ბევრია, ძალიან ბევრია ვინც მომწონს. ის შეხედულებაც არ არის, რომ პოეზიაში გოგოს რა უნდა, მაგ გოგოები ძალიან ნიჭიერები არიან და ძალიან მაგარ რაღაცებს წერენ, მაგრამ დღესდღეობით რაღაც ქალი პოეზიაში თითქოს წარმოუდგენლად ეჩვენება ძალიან ბევრს. ხო, თუმცა გაიწერა ნათია ხსენ ჭინჭარაული და პირაჩი წერხო მეკი შენი ფარიო და იგივეს გავიმართ. ხო, აი იმდენად მომწონს მისი ქალური ხედვა, სიმსუბუქე, შინაარსობრივი სიძლიერე, რომ ვერ ვიტყოდით. ხო, ძალიან ბევრი ასეთი კარგი ავტორია, რომელსაც არის ზო საზოგადოებრივი ავტორი ავტორები საერთოდ. აი მოდი ისე დაუბრუნდეთ, ცოტა ხანი პოეზია გადავდო და დაუბრუნდეთ აი ჩვენს ყოველდღიურობას, აი საზოგადოებას მთლიანობაში. აი რა არის პრობლემური? აი ჩემი აზრით ისე ახალგაზრდებში ეს უციგნურობა პირველი პრობლემა. გეთანხმები, ცეღარ აღმოსავლეთში აი თვით შეგნები ძალიან დაბალი დონეა. რატომღაც უფრო ინერტულ პოზაში გადავიდა ქართული ახალგაზრული საზოგადოება, სამწუხაროდ უფრო პასიურ ფაზას ირჩევს ახალგაზრობა და რაღაც აი სახლში, სახლიდან აი თუნდაც კრიტიკა უფრო მომგებიანია მათთვის, ანუ რატომღაც იცით რა არის, შეიძლება ახაც ჩემი პოზიცია მსარია, მაგრამ ასე მიმაჩნია, რომ დიმიტრი უზნაძემ მსოფლიო ფსიქოლოგიის რუკაზე მონიშნა თბილისი განწყობის თეორიით. წინა რეჟიმმა, ან გულისხმობ ეპოქას უფრო სწორედ, კომუნისტურმა მიდგომებმა იმდენად დააკვირა და შეზღუდა ჩვენი განწყობა მიდგომები, რომ აი არის სიმღერები დღემდე შემორჩენილი, რა ქნა რომ ბედი არ უწყალობს. ღმერთო შენ თუ გამაჩინე, შენო გადამარჩინე, ობოლი ბიჭი ვარ, ღარიბი ღატაკი და ასე შემდეგ. ეს ჩემი სუბიექტური ხედვით ემსახურებოდა საზოგადოებაში, საზოგადოების პასიურ ვითარებაში გადაყვანას, რომ მათ ეს რეალური ბედი ეღიარებინათ, რომ აი ყველაფერი ბედის, ანუ ქართველი კაცი ხშირად ახალგაზრდა ხშირ შემთხვევაში თავის უნიათობას და წარუმატებლობას აბრალებს ბედს და მე ვხუმრობ ხოლმე ქართულმა ერმა აი ბედის ზეგი უნდა შეკუტინა, უნდა დადგას და აი როგორც ანუ სხვადასხვა ქვეყნებში, ინდოეთში და ასე შემდეგ, რაღაც კულტივით ვაქციოთ ბედი და დავუმთოთ სანთლები, რომ ბედი მოგვივიდეს, ან ბედი გაგვეხსნას, ეს რა ფენომენია? ხო, ხო, აი პირველ რიგში ვიზუალური, თორე ბედი რა ფენომენია? შეიძლება ვიზუალს ვერ ფიქრობენ, როგორ გამოიყვანონ ეს ბედი, თორე არაა გამრიცხული ისეთ ძეგლებს გამო, რომ ეგ ბედი ზეგლი. ხო, აი ბედი ზეგლის უნდა დავსაც და ეს არის ჩემი პრობლემა, ქართული ახალგაზრდების პასიურობა და როგორი რაღაცა კიდე ის და აი ხშირად მესმის ქართული ახალგაზრდა დაიკიდე, გაატარე. კი. რა ვთქვი, დავიკიდე ნაზვის ხარკაც რა დავიკიდე. როგორ შეიძლება დღე, როდესაც ჩენი ქვეყნის ბედი წყება, დრო, როდესაც ჩვენ უნდა ფიქრობდე ჩენი ქალაქის და ქვეყნის განვითარებაზე და არ უნდა იყო დამოკიდებული ვინ და რომელი მთავრობა მოა, ის კარგი მოხდეს ცუდი. ყოველგვარი რაღაც რატომ უნდა დაეყრნო თავრობას, როცა შეგიძლია შენს გადადგან ნაბიჯი და რატომ უნდა დაელოდო ზოგადად ქართველები ყოველთვის ამბობენ ცხრა პარასკევა ერივარ და რატომ უნდა დაელოდო იმ ხვალინდელ დღეს, როცა შეგიძლია დღეს დღეიდან დაიწყო. ხო, მაგრამ ესეთ რაღაც გაგვაზარმაცეს
გაგვათამამეს, რომ აი შოვინისტური ძახილებით, აი ქართველისნაირი ერი არ არსებობს, ჩვენ რომ ბუნება გვაქვს, ცალსახაძვიზიარებო, ჩვენ ძალიან გენეტიკურად მრავალფეროვანი ფენომენის ერი ვართ, კარგი კლიმატური გარემო ფაქტორები და წიაღისეულიყო ბუნებრივი, მაგრამ მარტო ამის ძახილით საქმე არ კეთდება, ხო? კი ბატონო. და მაინც მოდი ისევ დავუბრუნდეთ პოეზიას და აი ზუსტად რომ თქვით წეღან რომ ეს საერთო ხედვა საჭირო, მაინც ჩემი აზრით ამასთან ერთად უნდა ხდებოდეს რეგიონებში ხშირი მინუსი. კი, კი. არ უნდა იყოს მარტო თბილისი, არ უნდა იყოს რუსთავი, ქუთაისი და ეს ქალაქებში არ უნდა იყოს, რაღაც რეგიონებში თითქოს იშვიათია ეს მსგავსი საკითხი. კი, არადა, ვიცით ჩვენ რამდენჯერმე მოგვიწია აი ესე ბიჭებში ეკლიმებოდით ხოლმე რაღაც შევაგროვებით 10 ლარს, 20 ლარს ან ვირუსიდან გამოგონაცეს კი მიდიოდით და იცი რა არის დაკურების ფონზე ყველაზე მეტად, ყველაზე ანთებული და ყველაზე ვისაც ესაჭიროება სწორედ იქ არის. სწორედ რეგიონებში იმდენად პოზიტიური და სუფთა ენერგეტიკით გისმენენ ახალგაზრდები, იმდენად დაინტერესებით, იმდენად ესმით. აი, ჩვენ ხომ და როგორი მოლოდინი, აი, გურიის სოფლებში ვიყავით, მამაში, ძიმიში, ბევრგან ვიყავით, ანუ ქობულეთში, გარე რაღაც ხო? ბევრგან ყოველთვის ცდილობდით და როგორ რაღაც კულინოით, აი, ჩვენ ხომ და მოლოდინი, აი, წავკითხოთ ხომ, მაგრამ რას გაიგებენ? და ჩვენ და გასაკვირად სრულიად განსხვავებული სურათი გადაიშალა. ისეთი ავტორები, ისეთი, აი ზუგდიდში ვიყავით გალის საზღვართან, ისეთი კარგი დახვედრა მოგიწყეს იქაურმა ადგილობრივმა ახალგაზრდებმა, ისეთი გათვითცნობიერებულები იყვნენ პოეზიაში, რომ ნეტა აი ეს გოგობიჭები ამ საღამოებში რო დადიან და რაღაც აი საკესთან ნასწავლი დამახსოვრებული პოეზიით თვითონ ხაია, ო, მაგრამ ნეტა იმათიცოდნენ იმის ნახევარი რაც მოხდება ეცია პოეზიას. Ну, მაგრამ ცხადია ის, რომ ყველაფერი ასოცირდება ფინანსებთან და ვიღაცამ უნდა გაატოკოს გონება, რომ შესაძლებელია კი არა საჭიროცაა ეს ყველაფერი რომ გაკეთდეს და მართლა ავტორები არ უნდა იღებდნენ იმ ვირუსიდან ვალებს და არ უნდა კი ბატონო 10 ლარი 20 ლარი, მაგრამ უკვე სხვადასხვა რეგიონს რო ეს მცირე თანხები უკაკუნებს დიდ თანხებს და აი ჩემი აზრით უნდა ექცეოდეს და საჭიროცაა რომ ყურადღება მიაქციოს ვიღაცამ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ მართლა ძალიან ნიჭიერი თაობა მოდის და მართლა აქვს ის პერსპექტივა და ის სწორი ხედვა რამაც შეიძლება გამოაცოცხლოს და გამოაფხიზლოს საზოგადოება და სრულია მთელი ქვეყანა ასე რომ ვთქვა. და მოდი დავამშვიდობოთ ნერნელა ჩვენს ტელემაყურებლებს და შენი ლექსის ფონზე ასე რომ ვთქვა ძალიან კარგი. მოდი გითხრათ. შეგახსენებთ ეს არის გადაცემა TV ციგნი ჩვენი სტუმარი ამირან ჯანჩხავა. ასე რადგან შევეგუო მეც უნდა ამწეს. არავიწყდება თაკამინდებს მოტანა წვიმის, შველდება უკვე დღეები რამდენი ამწე და იტკიებენ სიცივისგან დაჟანგულ წვიმებს. უშვერენ კერტებს, მიტოვებულ კაუჭებს, შიშველ, ცივი ჰაერით გამოტენილ ერთბეწო ქალაქს, დამოტეხილი ფრჩხილებივით ეზრდებათ შიში უფროს კაცებთან სიყვარულზე საუბრის ქალებს, ამიტომ ალბათ, შენც ამ ქალურ ლოგიკის გასწრივ, პოულობ დროის გამოგონილ ალესილ ხიჭებს, და ვერიჯერებ, რომ ყოველდღე მე ტკივილს გასწრებ შენი სხეულით, შენი მხრებით, შენ თვალებს ხუჭავ, არადა წლების ამ ტკივნეულ, უფერულ ზონარს ხომ შეიძლება შენს დაუსხლდე სხეულის მიღმა, მაგრამ არც იცი რომ უშენო სიცოცხლე ზომავს ცა ჩემ სხეულზე აორთქლებულ ცრემლებს რომ მიყრის და სხვა რა გზა ვეგუები მარტივად ამწეს იზომებიან აქ კაცები რატომღაც წლებით ბოლო ხანია მე და კიდევ ასობით ამწე სველის სხეულით თხელ ბალახზე მსუბუქად წვებით დავაკვირდებით სიცოცხლე რომ სიკვდილებს არწევს.